Lagudekhis municipalitetis sopel shromashi tsopis shemtkhova gamovlinda. Tsaghma romelsats tsopis virusi aghmuachinda 4 mamakatsi dakbina. Lagudekhis sazogadoebrivi jandasvis tsentris informatsiit tsopis shemtkhova laboratoriuli gamoklevit dadasturda. Amitom epidemiologebi adamianebs shekhven, romeltats shesazloa tsaghtan kontakti khondat. Tsopis shemtkhovastan dakavshirebit sopel shromashi khsurtatis eronulma saagentom veterinaruli ghonisdziebebi gaatara. Ori შევიდა და ჩემი გაიგე და მე ძაღლი გამოეკიდა და კაკრას მივედი მეთქი არ უკმინო და ახლა დახაც უკმინო ის ვორს უკმინა და რო გამო მე რო ლაპარაკობდით მე და ის მეზობელი რა და მასახა უცბად მე ჩეული ვიყავდა მე არ ამკვენავდა ხოლმე და მოვიდა მოვიდა ახან და უცბად მეცო ჯერაკ და მე უცბად რომ დაიკუზე მუცეში მიკმინა არაფერი არ ეთყობოდა ის ეთყობოდა აგრესიული გახდა და ჩემზე არ იწევდა იმდენად მაგრამ მე სიჯოხი დადიოდი ის მე რო შევატყერო იკმინებოდა ლაპარაკობდი ჩვენ და ესა და ჯერ ფეხზე მიახტა მე რო შემოუტრიალ და მუცელზე მასაკნა უკმინა გუშინ იქნა წაღებული თავი ძაღლის თავი დასადასტურებლად დღეს მე ვიღეთ ინფორმაცია რომ იქნა დადასტურებული ცოფი ლაბორატორიულად ამის შედეგად მოხდა კვლევა კონტაქტებისა, ვისთანაც შეხება, ვისაც შეხება ჰქონდა ამ ცხოველთან. ნაწილი ესეთი არის 4 ადამიანი, მათგან ერთი უარსაცხადებს აცრაზე და მკურნალობაზე, დანარჩენი ერთი ყოყმანობს.